ნახე ქართველიერი გახარებული და ბედნიერი ესეთი ბედნიერი და გახარებული მით უმეტეს რო სახეებზე ვცნობ რო ყოველი დღე თითოეული მათგანი როგორ შრომობს ესეთი გახარებული არ მინახია და ვერც მაქნას სუ ესეთი გახარებულები ყოფილიყვნენ მალე დაბრუნებულიყვნენ საქართველოში და დაეღნიშნოთ მომავალში დედის დღე და ამჟამად რაც ჩატარდა და როგორ ჩატარდა ყველაფერი ეს იყო თქვენი დამსახურება, ჩვენი დამსახურება და საერთოდ პირადად ხალხის დამსახურება, იმიტომ ხალხი რო არ მოსულიყო, ეს არაფერი არ იქნებოდა და მე მინდა დიდი მადლობა მინდა მოუხადო თითოეულთაგანს, ვინც აქ ყველაფერში წვლილი შეიტანა და თითოეულთაგანს, ვინც ამ უცხო მხარეში ქართველებს ქართველებად აგზნობინა თავი. მე მინდა ჩემი ზურაბ ჩინჩალაძე თქვათ ჩემი გიორგი დათიაშვილი თქვათ, აგრეთვე თქვენ. ძალიან ესეთი ემოციები ჰქონდა, რომ არ ვიცი ესე იგი შეიძლება ვერც გამოვხატო, იმდენად აღფრთოვანებული ვარ ამ ემოციით. აი სულ დამავიწყდა, რომ იტალიაში ვიყავი და ეს ქართული სამყარო იყო, საქართველო, ჩემი პატარა საქართველო იყო, რომელიც ძალიან გვენატრება. ძალიან გახარებულები, ბედნიერები. დაგვავიწყდა ჩვენ თუ აქ იტალიაში ვიყავით და ჩვენ მოსამსახურები ვიყავით, ვიყავით საქართველოში. Ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ წუთებისთვის, ამ ბედნიერი განცდისთვის. გაიხარეთ და დიდი მოკითხვა ჩემ საქართველოს. ერთი ლამაზი ქართული დღე გვექნება. ეს ძალიან ხშირად უნდა ჩატარდეს. მიუხედავად იმის, რომ ყველა აქ მყოფი არ ვართ ამ განწყობით ხალისზე, ეს დღე იქნება სამახსოვრო, ხალისიანი. დიდი მადლობა ჩამობრძანებისთვის. დღევანდელი დღე რო ძალიან მიხარია, რომ თქვენ ჩამოგზანდით და სულ გახარებული ვიყავით და სულ კარგათი არის. ნამდვილად ძალიან გახარებულები ვართ, ნამდვილად დღევანდელი დღით. და თან დაემთხვა ისე, რომ დღეს არის დედის დღე. მართლაც რა, ძალიან დიდი. პირველ რიგში ყველა დედას მიულოცავ დედის დღეს, პირადად დედა ჩემს. ძალიან დიდი მოხარული ვარ 4 წელიწად ნახევარში აქ. მეღვისა ქართველი კონცერტის ნახვა. ძალიან დიდი მადლობა. ეს ყოველ წელიწადს უნდა ხდებოდეს. წელიწადში ერთხელ მაინც. დიდი მადლობა თქვენ, რომ აქ ჩამოგზანდით და მარელ ქართველებს ერთი გემრიელი დღესასწაული ვაჩუკეთ და ვერც მაქნას რომ ზაფხულისთვისაც გეკმავთ რაღაცებს და ეს დღეები ყოველთვის მრავალი ქონიყოს და აგერ ახლა მეორე ნახევარია ქართულად, რასაც ქართველობა და მაგას გვერდს ვერ აუვლინდით და ეფუჩი ერთი ლიტრა ნახევრამდე ხო და დანარჩენი სადღეგრძელოებში უფრო და უფრო და მოეფეროთ და ჩავეხუტოთ ჩვენ თანამემამულეებს.